2013-ში. არ არის გაერთიანებული მხოლოდ მემანქანეები, როგორცაც დეკლარირებს ჩვენი დამსაქმებელი. ერთობა 2013-ში არიან ყველა სამსახური წარმომადგენლები, რომლებიც სატრანსპორტო კომპანიაში შრომობენ. ყველა წევრი იქხოს ყველა თანამშრომლისთვის უფლებებს ქეფასის მატებას. მე გვინდა ორი სიტყვით გითხრათ, რა პირობებში მუშაობს ეს ხალხი. ეს არის ბატონებო, დღის და ღამის გაურჩევლობა. ეს არის ბატონებო, ელექტრული ველი, რომელიც ადამიანის ჯანმრთელობას არღვევს. ეს არის რკინის მტვერი. ეს არის ის პროცესი, როდესაც თანამშრომლების ნახევარი საპენსიო ასაკამდე ვერ აღწევს. და სწორედ ამ პირობებში დღეს ჩვენ ამის თქმის უფლებასაც ვიკრძალავთ. მეტრო გაიხსნება თუ არ გაიხსნება, ამ გადაწყვეტილებას ვიღებ მე და ვიღებთ ჩვენ დედაქალაქის მთავრობა. ერთი ადამიანის გადასაწყვეტი ეს ნამდვილად არასდროს არ ყოფილა, არ არის და არც იქნება. ჩვენი დიდი კოლექტივის გადასაწყვეტი არის, მეტროპოლიტენი გაიხსნება ნებისმიერ ცისმარე დღეს თუ არ გაიხსნება. დღევანდელი შეხვედრა ეს არ არის მეტრო სოლიდარობის აქცია. ეს არის უკვე ყველა მშრომელის გაერთიანების დრო, იმიტომ რომ გუშინ ჩვენ გავიგეთ, რომ სატრანსპორტო კომპანიამ სასამართლოს მიმართა განცხადებით, რომ ერთობა 2013-ის გაფრთოთ ცნოს უკანონოდ. სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, არ დაუშვებ, რომ თბილისის მოსახლეობა დაზარალდეს შანტაჟისა და გაურკვეველის სრულიად დაუსაბუთებელი ულტიმატუმების გამო. ის, რომ დღეს მეტროსადგურები არ მუშაობს და არ ემსახურება გზავრთა გადაყვანას, შეიძლება შეფასდეს როგორც შანტაჟი საკუთარი თანამოქალაქეების მიმართ. სულ ყოველთვის ხელმძღვანელობა და მერიას და ყველა სტრუქტურა სულ დროს იკითხოდნენ. სადამდე 5 წელია უკვე. და კიდევაც გვეუბნებოდა შანტაჟის ენით გვესაუბრები, შანტაჟის ენით საუბრობთ. რატო? ეს ხო არ არის შანტაჟის ენა რა. 5 წელი რო ესაუბრები და მოლაპარაკების მაგიდეს, რამდენი წელი უნდა გაგრძელდეს? რამდენი წელი რო შანტაჟის ენა აღარ დააყვა? ტენის მემანქანეების ნაწილი გამაფრთხილებელ აქციას მართავს. ისინი ხელმძღვანელობისაგან სამუშაო პირობებისა და ხელფასების გადახედვას ითხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა გაიფიცონ და თბილისის მეტროს ფუნქციონირება საფრთხე შეექმნას. ა თქვენ თავიდან ახსენეთ მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა და მე მინდა ამას გამოვეხმაურო. ერთობა 2013-ის წევრები, ეს ადამიანები წლებია ემსახურებიან მოქალაქეებს. ბატონიზაზე საუბრობდა იმაზე, რომ 2014 წლიდან ისინი ელაპარაკებიან კომპანიას. მათი მიზანი არასდროს არ ყოფილა მეტროს გაჩერება და იყო შეთანხმება ზეპირი, მე იყო გადადება და ეს არის რაღაც შედეგი, რომელიც აი ამ ორწლიანმა მოლაპარაკებებმა წარმოშვა, რომელიც შეთანხმებით საბოლოო ჯამში არ დასრულდა. აპრილის დასაწყისში დაიწყო მედიაცია. ძალიან ბევრი შეხვედრა იყო როგორც მერიაში, ასევე სატრანსპორტო კომპანიის წარმომადგენელთან ერთად და საწუთად არანაირი შედეგი არ დაიდო. ვერანაირ შეთანხმებას ვერ მიაღწიეთ და უკვე ოროს მაისის დასაწყისში დავანონს ეს კაფიცვა, რომელიც სასამართლომ ერთისთვის გადაგვივა და უკანონოდ, შემდეგ აგვიცალა საერთოდ უკანონოდ კაფიცვა. სასამართლომ აი სრული გაფიცვა გადადო უადოდ. არა სამუშაო პროცესში გაიფიცეთ. როგორ სახში რო ვიქნები, მაშინ გავიფიცო? ვის გავიფიცო სახში, როცა არ მუშაო? ეს ხო რაღაც აბსურდი არის. ყველამ ვინც კი გაიგოს ახალხო დამცველმა თუ რომელმე ნებისმიერი არასამთავრობო ორგანიზაცია ყველა გაოგნებული იყო ამ გადაწყვეტილებით. ეული ეს ადამიანი თავისი დასვენების დღეს გამოიყენებს საგაფიცო პერიოდად. მოსამართლე ოფიციალურის გადაწყვეტილების გამო. როდესაც კვალდილით უკვე ამ ადამიანებს მოუწევთ სამსახურში გასვლა, თითეული მათგანი იქნება აბსოლუტურად გადაღნილი, გამობიტული, ნანერულებული და ნაშიმშილები. და ეს ადამიანები თითეული ჩვენთაგანი ვერ ავიღებს პასუხისგებლობას იმ საზოგადოების წინაშე, იმ თბილისელების წინაშე, რომლებიც უნდა გადააგდნენ უსაფრთხო. ხოლოს მაინც მოვახერხეთ, რომ ანუ კანონიერ ჩარჩოებს არ გამოსტარიყავი და მოუძებნეთ კანონიერი გზა, როგორ უგვეწარმოებით და გაფიცოთ. დავიწყეთ ჩიმშილობა და დილით უკვე, როდესაც პირველ მატარებელზე დაგვიძახეს, რომ მოდით, დაჯექით, გაიყვანეთ მატარებელი, უბრალოდ ჩემი ფიზიკური მდგომარეობა უკვე ვერ მომცემდა იმის საშუალებას, რომ მე დავჯდარიყავი და ამდენ ადამიანზე პასუხისგებლობა ამეყო. და კიდევაც დილით უკვე ყველა მემანქანე აბსოლუტურად, ვინც კი გავიარეთ კომისია, ყველა ცუდათ იყო აბსოლუტურად, სულ ყველა.
და ვინმეს მოეწონა ეს მოსამართლის გადაწყვეტილება ჩვენ მიმართ გამოტანილი, ან იმის ძახილი რომ ჩვენ გვინდა რომ გაძვირდეს მეტროს გადასახადები რომ ჩვენ ხელს არაფერი მსგავსი არ ყოფილა. რაღაცებს როგორ გვაბრალიან ხო? Ну, არ არის, ვერ ვიღებთ იმას, თორე თქვენა დარწმუნებული ხართ, რომ ჩვენი ხელმძღვანელები მეტროს და არა, ისინი ჩვენი ოჯახის წევრები დადიან, ჩვენი ახლობლები, ჩვენი და იმ ხალხს დაუკეტეთ მეტრო და ბოდიშს უხდით, რომ ხალხო, აი ესეთი რაღაც დისკომფორტი შეგიქმნით, მაგრამ არ შეიძლება ადამიანებთან მუხარისტონით ლაპარაკი, არ შეიძლება აკძალვისტონი. ეს ჩემი კონსტიტუციური უფლებაა და ვიყენებ ბოლოს. გაისმოდა სამთავრობო მხრიდან, რომ რაღაცებს დავიჭერთ. რაღაც არასწორად გაიფიცნენ, შესაბამისად მუხტი ამან უფრო გააძლიერ და კიდე ჩვენი გაფიცვის, რომ ნამდვილად არ ვიყავით არც ერთი დასაჭერი, იმიტომ რომ აბსოლუტურად კანონზომიერად მოქმედებდით და ამას ხალხს უშვავდა ომბუდსმენიც, ხალხს უშვავდა ყველა იურისტი და შესაბამისად ეს უფრო გააძლიერებდა რა თქმა უნდა რა ამ პროცესში, როცა ადამიანი გემუქრება. კაცები ვართ რა და უმრავლესობა პროფკავშირში არიან მამაკაცები, თუმცა ქალებმა ძალიან დიდი როლი შეასრულეს და გაგვაძლიერა ამ მუქარამ. რომელიც ჩვენის ხრივ გაისმოდა უფრო გაგვაძლიერა. საზოგადოებამ ნათლად დაინახა, რომ ეს ერთობა 2013 ეს ერთ მუშტად იყო შეკრული და რო იტყვიან ვერ გაგვტეხეს ვერანაირად. ყველა ერთმანეთს ვიცავდით. ყველა მიხვდა, რომ მარტო თავის სათქმელს არ იძახის, გვერდში მყოფისას იძახის, ერთის, მეორის, მესამის და ყველაზე პასუხისგებლები ხდებით რა. ვიდგეთ მეტგრად, დავიღლებით, მაგრამ გავას ჩავშდებით მანქანაში მომისვენებთ. ვართ იგივე პოზიციაზე. ახლა მისული ვართ უკვე გვირაბის ბოლოს, სინათლე გამოჩნდება ცოტახანში. აღარ დარჩენილა ბევრი დრო. ხვალე იქნება თუ ზეგ იქნება, მოძრაობა უნდა გაიზნეს. უნდა წამოვიდეს სატრანსპორტო კომპანია იქნება თუ მერია დამსაქმებელი დათმობაზე და ბოლომდე უნდა გავიტანოთ ჩვენი პოზიცია. ოღონდ არა სიხისტით და რქებით. კანონიერად, კანონის ფარგლებში ჩვენი მოთხოვნა რაც იყო დაყენებული, უნდა იყოს ის ბოლომდე გატანილი. შეიძლება რაღაცა მინიმალური დავთმოთ, ოღონდ ისიც უნდა გადავწყვიტოთ ყველამ, უმრავლესობამ. რა იყო ერთ-ერთი ფაზის სტიმული, რაც ამ სტიმულს გაძლევდა გაფიცვის პროცესში და იყო საზოგადოება, საზოგადოების მხარდაჭერა. ძალიან ბევრი ცდელობა იყო, რომ რაღაც სიტყვაზე საზოგადოება დაგპირისპირდებოდა, ხო, რანუ მე თუ გავაჭერე და თვითონ ჩვენ იყავით ამ ყველაფერს პასუხისგებელი, მაგრამ საბედნიეროდ ადამიანებმა ხალხმა ყველაფერ დაინახეს სწორედ რეალურად როგორც იყო, რომ ჩვენი მოთხოვნები იყო საფუძვლიანი, სამართლიანი და ყოველნაბრად ზეواتებოდით ამ ადამიანებს ხარდაჭერას. ძალიან ბევრი აი სრულიად უცხო ადამიანები მოდიოდნენ, ეს გვართმენდებ გეუბნებოდნენ და მადლობასაც კი გვიხსენებდნენ, იმიტომ რომ ეს კაფისვა ზოგადად და ეს უფლებების ბრძოლა არ იყო მარტო ჩვენი და იყო ძალიან ბევრი ადამიანის, ვისაც ქვეყანა ზოგადად მუშაობს და უკმაყოფილოა იმ პირობებით, აპირობებში მუშაობს და სოციალური ქსელი იქნებოდა, ეს ტელევიზია იქნებოდა, ინტერვიუ იქნებოდა, თუ უბრალოდ პირისპირ სადმე საუბარი სხვა ადამიანთან, ძალიან დიდი მხარდაჭერა იქნებოდა. აი ეს ახალგაზრდობა, ჩვენთვის სამაგალი თუ ახალგაზრდობა, ვინც იმ მომენტში გვერდში დაგვიდგა რა. იქნება ეს სოლიდარობის ქსელი, იქნება ეს EMC 115 აუდიტორია თუ სხვა ბევრი სტუდენტი ახალგაზრდა, რომელიც აი ჩვენთან მოდიოდა, აი რამდენ ძალას გვაძლევდა იცით ეს ის, აი ჩვენი შვილების ხელა ადამიანებს უყურებდით, რომელსაც აი ცხოვრების პოზიცია აქვს ისეთი, რომ სიმართლის გვერდში იდნენ. ეიფორიაში არ ვარდებით ჩვენ და არ ვიძახით, რომ ესეთი წარმატებაა, რომ დროშები უნდა ვაფრინავთ. ან არც ვაკლებთ იმას, რომ ეს არაფერი არ გავა, რაღაცა გავაკეთეთ, მაგრამ აი ყველაზე ძვირფასი, ყველაზე ფასეული ჩვენ დავინახეთ, როგორი თანამოქალაქეები ყავს. როგორ შეუძლიათ აი ჩვენი გაჭირვების მიღება, ხო, სუბოდიშით ვიწყებდით ჩვენ გამოსვლას, აი სანამ ეს მოხდებოდა, რომ აი ბოდიშით ხალხო, რომ აი ეს უნდა ვქნათ და მეტროში ცუდი პირობები, ამიტომ ვიცებ და მერე და მერე ნენლეს მადლობაში გადაგვივიდა, რომ მადლობთ ხალხო, რომ ამაში სოლიდარულები ხარ და იძახით, რომ კი ბატონო, საერთოდ არ დავჯდები იმ მეტროში, ოღონდ რაღაც მოხდეს, იმიტომ რომ გჯეროდა თქვენს, რომ ეს რაღაცას გამოიწევდა. ჩვენი მხრიდან ქონდა რამოდენიმე ვარიანტის შეთავაზებას ადგილი, მათ შორის იმასაც, რასაც დღეს ჩვენ ფაქტიურად დავთანხმდით, ეს იყო 2019 წელს ყოფილიყო ხელფასების მატება, 2019 წლიდან მოგმატებოდა იანვრიდან. იყო ერთადერთი პოზიცია უბრალოდ ასეთი, რომ ჩვენ გვაქვს ის პოზიცია, რომ მომავალში, როდესაც ეკონომიკური ზრდა განხორციელდება ქვეყანაში, გვაქვს ამბიციები იმისა, რომ უახლოეს მომავალში სატრანსპორტო კომპანია მომგებიან რელსებზე გადავა და ამის შემდეგ ვისაუბროთ მატებაზე. არა უკეთ იმაზრებს, რომ დავიღალეთ, როდამდე ვიდგეთ და მაინც არაფერი გამოდის და წამოდავდეთ. არავის არაფერს ვაძალებთ, ვინც დაიღალა, არის სიმშილოს, ვინც დაიღალა, წავიდეს, დაждდეს იმუშაოს. ვინც არ დაიღალეთ, დგევართ აქ, არა უკვეთ არავის აზრებს და მოუსმინოთ გამგეობას და გამგეობის გარეშე არ გავაკეთოთ არანაირი განცხადებები და არ მიიღოთ არანაირი გადაწყვეტილება. დაიღალეთ ვინმე, მივდივარ სახლში? არა! ჩ
ჩემი მხრიდან იქნა გაჟღერებული პირობა, რომ ჩვენ 2019 წელს აუცილებლად დაუბრუნდებით ამ საკითხს და შესაბამისად ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ პირობები სამუშაო მათთვის იყოს გაუმჯობესებული. რაც შეეხება ფინანსური მიმართულებით, ეს ყველაფერი აუცილებლად აისახება და აისახება ძალიან სოლიდურად უახლოეს მომავალში ყველა წევრის მიმართულებით. ჩვენ ვაპირებთ იმას, რომ აი ისე კი არ ვიყოთ, რომ აი ჩაულებრივი მემანქანაა ჩვენ, აი განსწავლული მუშა ვიყოთ, განსწავლული მემანქანა ვიყოთ, ეკონომიკის სწავლას ვაპირებთ, იურისპრუდენციის სწავლას ვაპირებთ, იმიტომ რომ ჩვენ როცა გვინდა კანონიერება, ის უნდა ვიცოდეთ, ის კანონი ჩვენთან ახლო მოვიწიოთ და რაღაც. ჩვენ აღარ ვაპირებთ ეხა თუ აი გვეკითხებით, თუ გვინდა თუ არ გვინდა, საერთოდ აღარ გვინდა მეტროს და ჩვენ უკვე სხვა ეტაპზე გვინდა, ჩვენი ბრძოლა გადავიტანოთ. ამ ადამიანებმა თავისუფალი სიტყვით გამოხატეს ის პოზიცია, რომელმაც შემდგომ მერს მიაღებინა ის გადაწყვეტილება, რომ მეტროს გაღებას და დაკეტვას დასაქმებულები წვიტავენ და ასევე მიაღებინა ეს გადაწყვეტილება, რომელიც არბილებდა იმ პოზიციას, რომელიც მანამდე ჰქონდა ხისტად გამოხატული. შეთანხმება, ასე ვთქვათ, სიტყვიერი იყო ამ შემთხვევაში. გამეორდები იმით, რომ ფიზიკურად ჩვენ მივიღეთ მერის სიტყვა, რომელიცაც მივანიჭეთ იმ ხელა მნიშვნელობა, ამ ხელაც შეიძლება ენიჭებოდეს რომელიმე კონკრეტულ იურიდიულ დოკუმენტს. ამას, რა თქმა უნდა, იანვარში ვნახავ, თუ როგორ სრულდება კონკრეტული მერის სიტყვა, რომელსაც ამ ადამიანებმა და ამ გაფისულებმა ერთხმად დაუჭირეს მხარი. შესაძლებელია ჩვენ ვერ ავსახეთ იურიდიულ დოკუმენტში, მაგრამ ჩვენ წამოვიღეთ ის სიტყვა, მერის სიტყვა, რომელსაც ველოდებით, რომ 2019-ში შესრულდება. ნახავთ, როგორ აისახება საბოლოო ჯამში, ამას ჩვენ დრო გვიჩვენებს 2019 წელს და იმედ დიდი იმედს ვიტოვებთ, რომ ეს ასე მოხდება. წინააღმდეგ შემთხვევაში ორგანიზაცია მუდმივად დგას ფეხზე, ფხიზლობს თითეული მათგანი და იმ პრობლემები, რაც თითეული დასაქმებულების წინაშე დგას, აუცილებლად მივიყვანთ ბოლომდე.